ხაზის რადიო. მოგესალმებით საზოგადოებრივი რადიო პირდაპირ ეთერშია კვლავ ტალახაძე FM-ის 2.4 და ამჯერად თქვენ უკვე უსმენთ პროექტს ხაზის რადიო, პროექტი რომელიც ყოველდღე თქვენი მასპინძელია ამ სტუდიაში. დღეს პარასკევია, დღეს ნინო დათუკშვილთან ერთად გავუწყვები ამ გადაცემას. ეკა ვარ ტალახაძე, ნინო დილამშვილი. მოგესალმებით ეკა. ვიდრე ჩვენ დღევანდელ სტუმარს წარვადგენდეთ, მე მინდა ჩვენს მსმენელს, რომელსაც არჩეულებრივი მეხსიერება აქვს და ხშირად აქეთ გვახსენებს ხოლმე ჩვენ საუკეთესო გადაცემებს, ერთი ასეთი შეხვედრა შევახსენო. ნინო, 2013 წლის 11 ოქტომბერი იყო, როდესაც ჩვენ ბუმასპინძლეთ თამრიკო ხორავას ამ ეთერში. ხომ გახსოვთ თქვენ ეს ყველაფერი კარგად, ბუნებრივია და ძალიან თბილად დაგვრჩა ეს შეხვედრა ჩვენ ყველას. ჩაგვერთო მაშინ ბატონი ზურაბ. ამერიკიდან ჩაგვერთო. ამერიკიდან არ მგონი თურქეთიდან, ხო? თურქეთიდან. თურქეთიდან. ჩვენ სტუმარი ჩვენი და ჩვენ მაშინ აგერ უკვე თითქმის 2 წელი გავიდა და მსმენელს დაუპირდით აუცილებლად მოუვათ რომ როდესაც მას პირადად შეგახვედრებთო და აგერ ბატონო დადგა ეს რომ ამდენად მინდა ჩვენი ტელეფონის ნომრები შეგახსენოთ 2491192 ან 2492992 მით უფრო როცა ისეთ კულტურაზე მოგვიწევს საუბარი როდესაც ჩვენი თანამემამულეები ნიჭიერი ადამიანები მთელი თავის შემოქმედებითი პოტენციალით უცხოეთში ისევ და ისევ ქართულ ფესვებს საძებენ და ქართულ საქმეს აკეთებენ და ამაზე გვექნება ჩვენ რა თქმა უნდა საუბარი ამ ეთერის ფარგლებში. ხაზის რადიო. პარასკევი. ჩვენ საინტერესო დროში გვიწევს ცხოვრება. იცვლება დრო და ვიცვლებით ჩვენც, მაგრამ უცვლელი რჩება თავი. ნინო დათუკიშვილი. რადიო. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ჩვენო ძვირფასო რადიო მსმენელებო, დიახ, საბედნიეროდ ჩვენს გვერდით არსებობენ გამორჩეული ნიჭიერი ადამიანები, რომლებიც თავიანთი მშვიდი უხმაურო და დაუღალავი მოღვაწეობით სწორედ იმ თავის გადასარჩენად ჩვენი ხელოვნების ისტორიას ქნიან. ამ შემთხვევაში მხედველობაში გვაქვს ეკა ქართული თეატრი და უფრო მეტიც ისინი იმ ცოდნას, იმ სიყვარულს, პროფესიონალიზმს, ოსტატობას, რაც მათშია და რაც ასე ტრადიციულია ქართული თეატრისთვის, სხვა ეროვნების წარმომადგენლებსაც უზიარებენ და გადასცემენ და რაც ალბათ ჩვენი მოვალეობაც არის, რომ უფრო მეტი ყურადღება მივაპყროთ და უფრო მეტი შევიწყოთ სათანადოდ დავაფასოთ ასეთი პიროვნებები და მათი ღვაწლა. ეს სწორედ ბატონი ზურაბ, სიხარულიძე, რეჟისორი, მსახიობი, ასევე გახლავთ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, როგორც ეკა თავიდანვე აუწყებდი ჩვენს მსმენელებს და აი სხვა რომ არაფერი ვთქვა, ჩვენს დროში ის არის სამი თეატრის დამაარსებელი, მცხეთა-თიანეთის სამხარეო თეატრისა 1996 წელს სტამბულის ბახჩეს შეჰირის უნივერსიტეტში ბოსფორის თეატრისა, დანარჩენზე ვისაუბრებ, თუმცა მოდით მივყვეთ მის ბიოგრაფიულ ქარგას. ზურაბ სიხარულიძეს აქვს მიღებული უმაღლესი სამსახიობო 1959-63 წლები და უმაღლესი სარეჟისორო განათლება შოთა რუსთაველის სახელობის თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში, მაშინდელ თეატრალურ ინსტიტუტში და ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო თეატრში 1973-75 წლებში იყო მსახიობი, მოზარდ მაყურებელთა თეატრში 1975-84 წლები, ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის თეატრში 1985-87 წლები აქ უკვე რეჟისორი, შოთა რუსთაველის სახელობის თეატრალურ ინსტიტუტში 1978-85 წლები პედაგოგი, მსხეთის თეატრი 1987-91 წლები სამხატვრო ხელმძღვანელი, მერაბ კოსტავას სახელობის თეატრი 1993-96 წლები მთავარი რეჟისორი, როგორც უკვე გაუწყეთ ცეთა
მცხეთა-თიანეთის სამხარეო თეატრის დამაარსებელი 1986 წელს ანკარის ბიუქენთის უნივერსიტეტის მუსიკისა და სასცენო ხელოვნებათა უნივერსიტეტში 1997-2006 წლები სარეჟისორო და სამსახიობო ფაკულტეტის პედაგოგი დოცენტის თანამდებობაზე სტამბულში დაარსებული ბოსფორის თეატრის შესახებ უკვე გაუწყეთ მის მიერ დაარსებული და 2013 წლიდან მსხეთის სახელმწიფო თეატრის მთავარი რეჟისორი 2014 წლიდან თბილისის ჰეიდარ ალიევის სახელმწიფო აზერბაიჯანული სახელმწიფო დრამატული სახელობის აზერბაიჯანული სახელმწიფო დრამატული პროფესიული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. აი ასევე დანარჩენი შესახება დადგმების შესახება ალბათ ეპოქის ჭრილში ნელა ვისაუბრებთ. ბატონო ზურაბ, დიდი მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მომწანებისთვის. მე მგონი არასწორია. გარდა ამისა, ბატონ ზურაბს აქვს თავისი ორიგინალური პიესებიც, ის წერს კიდევაც პიესებს, რომელიც დაიდგა კიდეც ფოთის თეატრში და სულ მალე მე როგორც შევიტყე, თქვენ მიბრძანდებით კვლავ ფოთის თეატრში, ხვალ თუ არ ვწდები, ხო? ხვალ მიდივარ. რომ მაკბეტი აღადგინოთ. მაკბეტი იუნესკოს მაკბეტი, ეჟენ იუნესკოს მაკბეტი. ისიც შაშან დავდგი და ნუ მას მერე იქ ბევრი ცვლილებები მოხდა, იცით, ახალი შენობა დასრულდა როგორც იქნა და გადავიდა თეატრი იქე და ნუ იქ რა თქმა უნდა ვეღარ თამაშობდა სპექტაკლებს და ახლა აღსადგენია. თან გარდაიცვალა ერთი ძალიან კარგი მსახიობი ქაური, ბატონი შალვალი პარტელიანი, შესაძლებელია ისიც. წავიდა თეატრიდან ერთი შუათაობის მსახიობი ჭანტურია გიორგი, შესაძლებელია ისიც და მოკლედ აღსადგენია სპექტაკლი ამისთვის მივდივარ. თუმცა ნინო, მოდით, ვიდრე იქნებოდა თეატრალური ინსტიტუტი და ვიდრე იქნებოდა ყველა ის წარმატება, რომელზეც თქვენ უკვე აცნობეთ ჩვენს მსმენელს, ბუნებრივია, იყო ძალიან საინტერესო ბავშვობა. შესაბამისად, ჩვენი გადაცემის ფორმატით სწორედ ითვალისწინებს, რომ ასე დავიწყოთ ხოლმე თხრობა ჩვენს და საუბარი ჩვენს სტუმრებთან. ეს იყო გურია, ხო, ბატონო? ბათუმი. ბათუმი? დიახ. სად რა გარემოში? ვის ოჯახში? და როგორ გამოიკვეთა შემდგომ ეს შემოქმედებითი ინტერესები? ბუნებრივია იქნებოდა საწყისი ბავშვობიდანვე? ბუნებრივია. ნუ საწყისი ბავშვობიდანვე. კი ბატონო, мама ვაჭარი, საბჭოთა პერიოდის ვაჭარი. საკმაოდ სერიოზული ვაჭარი. მე ახლაც გვაქვს სახლში მისი დატოვებული უზარმაზარი ბიბლიოთეკა. სოვიეთская торговля გამოცემა. იყო ასეთი მშვენიერი წიგნების. და ეს ნუ ვაჭარი იყო მთელი მისი ცხოვრება, ამ სფეროში იმოღვაწეობა და იქიდან გავიდა პენსიაზე. დედა ფილოლოგი, რომელმაც თავისი პედაგოგიური მოღვაწეობა დაიწყო ასპინძაში თავის დროზე, სა 1957 წელი, მე 50-ში მე გავჩნდი და მას მე უკვე სახლის ფილოლოგი იყო. თქვენს CV-ში ამოვეკითხება, ანუ ზურაბ, დაბადების ადგილი ჩოხატაურია და ამან დაბადების ადგილი კი ჩოხატაურია, ჩვენ ჩოხატაურიდან ვართ, სოფელი შუაგანახლებიდან, ამაღლება სოფელი, ბოშიკება გაყვეს მე შუაზე და ნაწილი შუაგანახლება დაარქვეს და ნაწილი ამაღლება დარჩა. და გავჩდი იქ იმიტომ რომ ბები ამ დაიჩემა რომ ბაღანე აქ უნდა გაჩდესო და ბათუმიდან წაიყვანო დედა ჩემი იქეთ იმ პერიოდში და დავიბადე ჩოხატაურში და ვამაყო კიდევაც ამით. კი ბატონო, თუ განსაზღვროს ბატონო ზურაბ საერთოდაც აი სოფელთან, რეგიონთან, იმ განსხვავებულ კულტურასთან ძალიან ახლოს ყოფნა მეტნაკლებად, მით უფრო როდესაც ადამიანი შემოქმედია, ბევრს თუ არა ცოტას მაინც შემოქმედებს. მით უმეტეს ასეთი მასშტაბის შემოქმედება. მასშტაბის არ მოგახსენო და ჩემი შემოქმედებისა, მაგრამ ის რომ ჩემი ბავშვობა, ხო, ჩემი ბავშვობა გურიის ამ სოფელში, როგორც თქვი, და დედულეთის ხარაგაულის რაიონის სოფელ ჭრილში გატარებული სანახევროდ. კი ბატონო, თქვენი გვარიც იქიდან არის. ხო. დედა სოფელია. ხო, დედა ფანქველაშვილია, ჩემი ნახევრად ფანქველაშვილი ვარ. ხო. რა თქმა უნდა, მას ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და იმისთვის რომ თუ როგორც თქვენ მეკითხები, თუ მეკითხავს განსაზღვრავს თუ არა, რა თქმა უნდა განსაზღვრავს. ის რომ ქართულად ლაპარაკო და ვიცი ქართული ენის თუნდაც აი ეს ნაირნაირი ფერები, რა თქმა უნდა. ჩემთვის როგორც რეჟისორისთვის, მანამდე როგორც მსახიობისთვის,
ფოჩურის სახიობი აყრა ვარ დიდი ხანია. როგორც კი ის არის ისე რომ დავამთავრე და უფრო მანამდეც მსახიობობას თავი დავანებე. რა თქმა უნდა ძალიან განსაზღვროს, იმიტომ რომ თეატრი პირველ რიგში არის ენის ინსტიტუტი. იმ ენისა, მშობლიური ენის ინსტიტუტი. ენის. და ამიტომ რა თქმა უნდა ქართული ენის ცოდნა მარტო ციგნებიდან ძალიან რთულია, ძალიან რთულია. მე ვფიქრობ, რომ როგორც ნებისმიერი ენა ლიტერატურიდან არის სწავლება მხოლოდ. ლიტერატურა ამისი კულტურის უმაღლესი დონე. თვითონ ენა ბევრად უფრო მრავალფეროვანია, ბევრად უფრო მდიდარია და ბევრად უფრო საინტერესოა და საქართველოს უცნაური ქვეყანა ამაშიც კი. იმიტომ რომ ჩვენ მართლა პატარა, ძალიან მცირე გეოგრაფიულ მონაკვეთში მცხოვრებ მცირე ერს გვაქვს უზარმაზარეს სიმდიდრე, ნაირ-ნაირი ფერებით მოკარგული ენა. და ეს რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია. ისე სხვათა შორის ბატონო ზურაბ, მონათესავე სამყაროები ვესაუბრებით ახლა ერთმანეთს იმ ფორმულირების საფუძველზე, რაც თქვენ თავად ბრძანეთ. თეატრი ენის ინსტიტუტია, რადიო ენის ინსტიტუტია. რადიო პირდაპირ ენას. ვესაუბროთ ერთმანეთს. მხოლოდ და მხოლოდ ენის ინსტიტუტია, მე გიკითხავ. გვაქვს უთვალავი ფერი და კი ბატონო 249192 ან 249292 ეს არის ჩვენი სტუდიის ტელეფონის ნომრები. ნებისმიერ დროს როცა სურვილი გაგიჩნდება, შეგიძლიათ და გვირეკოთ პირდაპირ ეთერში. შემდგომი პერიოდზე თეატრალურ ინსტიტუტში სწავლის პერიოდი. კი ბატონო, ბათუმში დავამთავრე სკოლა და მე მანამდე რაღაც კიდე იყო მამის მისწრაფება, როგორ ჩამოყალიბდა იქ ამ თქვა კიდე. ჩვენს ეზოში ბათუმში სახლობდა ბევრი ოჯახი და მათ შორის იყო ერთი ქალბატონი ანიკო გოგოლაძე. ქვრივი, რომელიც გაზარდა ორი მშვენიერი ასული, ას გარდაცვლინის ყველანი სამწუხაროდ და ქალბატონი ანიკო მსახურობდა ბათუმის თეატრში კაპელდინერად. და მე ჩემ მეხსიერებას რაც შემორჩა იქიდან გეტყვი და მე რა თქმა უნდა რასაც მიყვებოდნენ და რაც ვიცი მშობლებისგან და თვითონ ქალბატონი ანიკოსგან. სულ პატარა ასაკიდან მომკიდებდა ხელს, წავიყვანდა ბათუმის თეატრში წარმოდგენაზე, დამსვამდა ლოჟაში, ჩამკეტავდა იქ, გასაღები ჰქონდა და ვიჯექი მერე და უყურებდი სპექტაკლებს. ჩემი ბავშვობა მართლაც დაკავშირებულია მეხსიერებაში ყველაზე მეტად თუ რაიმე ჩამრჩა ამ პატარა ასაკიდან ჩამრჩა ბათუმის თეატრის სპექტაკლები. თვითონ სპექტაკლებზე ვერაფერს გეტყვი, ზოგიერთი მათგანი რაღაც ბუნდოვნად მახსოვს, მაგრამ მახსოვს, ხმები მახსოვს, სცენის ხმები მახსოვს, იმ ძველი თეატრის ხმები მახსოვს, ფარდის გაღების და დაკეტვის, სურათიდან სურათზე დეკორაციის შეცვლის, ხერხის ხმა, ჩაქუჩის ხმა და ორკესტრი, რომელიც წინ საორკესტროში ისხდა, პატარა ორკესტრი ისხდნენ იქ მუსიკოსები და ასე მიმდინარეობდა მუსიკალური გაფორმება სპექტაკლების ცოცხალი შესრულებით. ეს ყველაფერი მახსოვს. სუფლი ორი მახსოვს. კი ბატონო, ესენი მახსოვს. აი აქედან შეიძლება ითქვას, რომ მე ქალბატონ ანიკოს, ანიკო დეიდას ბრალდებოდა ჩემი ეს არჩევანი. შესანიშნავი ბრალეულობა. ხო, როდესაც არასოდეს, რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში არ მინანია. კი ბატონო. და რომ ჩამოხვედით, რომ ჩააბარეთ უკვე თეატრალურ ინსტიტუტში, ბუნებრივია, გქონდათ მოლოდინი, რომ უნდა შეგიღოთ განსხვავებული, განსაკუთრებული, ძალიან ლამაზი სამყაროს კარი. აი პედაგოგების თვალსაზრისით, კი ბატონო, რამდენად გამართლდა თქვენი მოლოდინი და შეცვალა თუ არა უკვე, როგორ მოაქცია პროფესიულ ჭრილში ეს ყველაფერი ინსტიტუტმა? რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ჩემი წარმოდგენა თეატრზე ზოგადად ბავშვობიდან იყო იმ პატარ-პატარა წაკითხული მონოგრაფიებითა და ბიოგრაფიებით, თქვა აკაკი ხორავასა და იმათემატ შესახებ და ვიცოდი რომ არსებობდა ასეთი გზა, რომ იწყებდა ადამიანი მუშაობას თეატრში რაღაცად, თუნდაც სცენის მუშად და მერე ნელ-ნელა გახდებოდა მსახიობი და წარმოდგენაც კი არ მქონდა თუ არსებობდა უმაღლესი სასწავლებელი ასეთი, ეს მერე გავიგე. შეცვალა თუ არა, მყავდა პედაგოგები, გადასარევი პედაგოგები მყავდა თავიდანვე. თავიდანვე პირველივე კურსზე ჩვენი პედაგოგი იყო ცოტახანს ოღონდ ბატონი იურა კაკულია,
და მეტყველების პედაგოგად ყავდა ქალბატონი ლეილა კაპანაძე. ამ ქალბატონმა ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რაც მერე ჩემს ბიოგრაფიაში ხდება დღემდე. თუნდაც აეხლა რომ ლაპარაკობ გამართულად და არ გამირბის. დიდი ფუფუნებაა. არ გამირბის. ზოგადად. ხო, სიტყვა ქართული და მესმის მისი ფერადოვნება ქალბატონი ლეილას დამსახურება აბსოლუტურად. ეს ერთი, მეორე, მას შემდეგ რაც ბატონმა იურაკა გულიამ დაკვტობა, არ ეცალა მას ქუთაისში გადაიყვანეს და ასე შემდეგ მოვიდა ბატონი ლევან მირცხულავა, რეზო მირცხულავა ჩვენს პედაგოგად და დარჩა ბოლომდე. აი ამ ბატონმა საერთოდ შეცვალა ჩემი ბიოგრაფია. რაც გარდაცვლილმა ბატონმა ლევანმა მთლიანად შეცვალა ჩემი ბიოგრაფია. ანუ მან გამზარდა როგორც მსახიობი, მაგრამ მან დაინახა ჩემში უფრო მეტი პოტენცია იქეთ, აზროვნებისაკენ, ანალიზისაკენ. სცენაზეც კი, როგორც თვითონ მოუნებოდა, მსახიობი იმდენს არ უნდა აკეთებდეს ანალიზს, რამდენადაც უნდა იყოს გართული იმ ცხოვრებით, რომლითაც სცენაზე ცხოვრობს. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ნელ-ნელა ჩამოაყალიბა ჩემში ფიქრი იმის შესახებ, რომ მე უფრო იქნებ რეჟისორობისთვის ვარგაკუნთლილი, ვიდრე მსახიობისთვის, თუმცა როგორც მსახიობს მე ახალგაზრდას 14 წლის მანძილზე არც თუ ისე ცუდი ბიოგრაფია მაქვს მსახიობო. განსაზღვრა ეს ბატონმა ლევანმა, და არა მარტო განსაზღვრა, მან მომკიდა ხელი თბილისში დაბრუნების შემდეგ, მიმიყვანა თავის ასისტენტად თეატრალურ ინსტიტუტში მაშინდელში, უკვე განისაზღვრა სანახეროდ ჩემი გზა საიწავიდო და თან მუშაობდი მსახიობად და თან ვიყავი ბატონ ლევან მირცხულავას ასისტენტი. პირველი ჯგუფი იყო ძალიან საინტერესო ჯგუფი. ეს დღევანდელი გია ბურჯანაძე, ბატონო იანინიძე, ნატო აჩნაძე და ასე შემდეგ, ახლა აღარ ჩამოვთვლი ყველას. და ნელ-ნელა მე მომკიდა პირდაპირ მნიშვნელობით, მომკიდა ერთხელაც ხელი და ჩამიყვანა ბატონ ვასო კიგნაძესთან, პროექტორთან, და რას უპირებ ამ კაცს, ბერდებაო. და აი ასე დაამსვეს უკვე 8 წლის, 7 წლის პედაგოგი ვიყავი, ნუ ასისტენტი ვიყავი და დაამსვეს სარეჟისორო ფაკულტეტზე ბატონ დოდო ალექსიძესთან. კი ბატონო. აი ეს იყო მსმენელია ჩვენს ეთერში. ერთი მსმენელი გვეხმიანება, მოუსმენო და განაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით. ალო? მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა. ჯერში მინდა გითხრათ, ორი მერცხალი ხართ და აი ამ გოგოებმა ასეთი საინტერესო პიროვნება რომ მოიყვანეთ და გვასმენინებთ. აი ძალიან ძალიან დიდი მადლობა. ირიქი, დიდი მადლობა თქვენ რომ გვისმენთ, ქალბატონო. გვისმენთ და როგორი ყურადღებით. ეს ახალგაზრდა ჩემთვის, ახალგაზრდა თქვენი სტუმარი არის ძალიან საინტერესო პიროვნება, კი არა მარტო. კეთილშობილი, უაღრესად ჯენტლმენი რო იტყვია. ქართველი, რომელსაც აქვს მოწიწებით საუბრის უფლება კიდე. თვითონ რო მორიდებით საუბრობს ქართულად. ეს რამხელა სიმდიდრეა, ხალხო. ნეტა ყველა უსმენდეს. ახლა და სწავლობდნენ ამ ადამიანისაგან. რატომღაც მინდა ხმამაღლა ვთქვა, რომ მთავრობაში უნდა ყველამ გაიგოთ, როგორ უნდა ისაუბრონ. დიდი მადლობა. სხვათა შორის, ქალბატონო. კიდე ერთხელ უღრმესი. კარგად მადლობა. თავდაპირველად მსმენელი რომ შეგვეხმიანა, ეჭვი გამიჩნდა რომ გიცნობდათ კარგად. ისე დაიწყო თქვენი დახასიათება, მაგრამ ვერ მივხვდი რამ განაპირობა და რამ განაწყო ასეთი შეფასებისთვის. სწორედ რომ თქვენს პედაგოგებს რომ უმადლოდით ბატონო ჩემო, აი ქართულად ავანკარა ქართულმა ხო განა. სწორად მეტყველებისათვის. და აი ამის უნარი რომ გადასცეს შენს მსახიობებს, ეს მაგათ ძალიან დიდი ბედნიერება. მოდით მიუყვეთ ბიოგრაფიას. სამსახიობო კარიერა დაიწყეთ ბათუმის თეატრში, ხო? სწორედ ბათუმის თეატრში. ახლა ეს გარდატეხა მინდა გკითხოთ, ხო? თავის დროზე პატარა ბიჭი იჯექით სადღაც შორს, იქ ფარდის ხმას უსმენდით, იქ ორკესტრის ხმას და თქვენ ამ სცენაზე უკვე სრულფასოვან წევრად შეაბიჭეთ. ხო, ეს ცალკე ორწლიანი ჩემი ბიოგრაფია ბათუმის თეატრში, ჩემი სამსახიობო კარიერის დასაწყისისა.
ძალიან დიდარი აღმოჩნდა, იმიტომ რომ მე აღმოჩნდი გვერდით, ბუკვალურად გვერდით იმ სახელმწიფოსა. ეს არის არ ვიცი მე ასეთი ბუმბერაზ მსახიობები იშვიათად იყო ქართულ თეატრში და ნუ ეს ბატონ მურათხინიკაძე, მერაბხინიკაძე მასთან ერთად მითამაშია სპექტაკლში და ეს არა მარტო მითამაშია, მერე დირექტორიც იყო თეატრის და მოვაწავე მასთან ერთად. ბატონი იური ცანავა, ბატონო ასო ისე დიდი ხანია რომ გარდაიცვალა ეს მსახიობი. უცნაურად ძალიან საინტერესო მსახიობი ქართულ თეატრში. და სხვები ახლა აღარ ჩამოდი, კობალაძეზე აღარაფერს ვამბობ, იუსუფ კობალაძე და ასე შემდეგ. თქვენ იმ თაობის მსახიობები ჩამოთვალეთ ბატონო ზურაბ, რომლებსაც განსაკუთრებული ნიჭი ჰქონდათ ახალგაზრდა ადამიანის მიღებისა თავიანთ წრეში და გარემოში. იმიტომ რომ ერთია თავად უცხო გარემოს რომ ეხები და რამდენად კრძალვა გაქვს ამ ყველაფრის, მაგრამ მეორეა როგორ გხვდებიან და როგორ გიხსნიან ურთიერთობისთვის კარს, არა მხოლოდ შემოქმედებისთვის. აბსოლუტურად სწორს ბრძანებთ, იმიტომ რომ დიახ მათი არ ლაპარაკზე არ არის აქ და საუბარზე მათთან, ეს დიდი ბედნიერება თავის თავად. მათ გვერდით ყოფნაც კი ძალიან დიდი სკოლა არის ხოლმე, იმიტომ რომ მათ საქციელებში, მათ მოქცევაში ხედავ ყველაფერი იმას, რაზეც ლაპარაკიც უკვე მერე საჭირო არ არის. თუ სწავლა გინდა და თუ გინდა დაინახო. კიდევ მსმენელი ყავს, მოგესალმებით. გამარჯობა. გამარჯობა, თილამშვიდობი. თილამშვიდობის. ერთი სიტყვით, დამასრო თქვენვა პირველმა მსმენელმა, ეხლა ის რაც უნდა მეთქვა და დიდი მადლობა იმ მსმენელს ისეთ შეფასებისათვის, რაც მე უნდა მეთქვა. სწორედ მე არ გიცნო, არ ვიცნობ თქვენ სტუმარს და გვიან შემოგიერთდით, მაგრამ უნდა მეთქვა, რომ ეს საუბრის კულტურა, ეს ენის ასეთი კარგი ცოდნა საუბარი და თქვენ დიდი მადლობა, რომ ასეთი კარგი სტუმარი მოგვიწვია და არაფრით არ შევიძლია რო არ თქვა, რომ მუხრან მაჭავარიანს აქვს ასეთი კარგი გამოთქმა. ლექსია უბრალოდ სკოლაში გასავლიან, რა უთხრა ისეთ მეგობარს, რა უთხრა ისეთ ამხანაგს, ვინც ვერ ახერხებს ქართულად წერას, კითხვას და ლაპარაკს. აი ეს კულტურა, რომელიც თქვენ სტუმარს აქვს, შემახსენეთ ვინ არის სტუმარი, მე გვიან შემოგეთით, მომიტევეთ და არაჩვეულებრივად საუბრობთ ქართული ენის, კულტურის და მოსმენის და ლაპარაკის. ეს დიდი კულტურა არის. ჩვენი სტუმარი გახავთ რეჟისორი ზურაბ სიხარულიძე. მერტო, მართლა სიხარული მოგიტანა დღეს და სიხარული არ მოგიშალოთ 2005. დიდი მადლობა ქალბატონო, დიდი მადლობა. კეთილზამ რა ალჟამირი იყოს თქვენ ოჯახებში. დიდი მადლობა წყალტუბო. ძალიან დიდი მადლობა კაპიტანიელა და კაროსანიძე, ჩვენი ვერტკულეს მსმენელი წყალტუბო და ბატონო ზურაბ. 249-1-2-249-2-2 შეგიძლიათ დაგვირეკოთ. ესე იგი 1980 რომელი წლიდან ბრძანდებით სამხატვრო ხელმძღვანელი, 87-91 წლები მცხეთის, არა, მსხეთის თეატრისა, ხო? აი ამ ეპიზოდიდან მოყოლებული შემდეგ კოსტავას თეატრი იყო, მერაბის თეატრი, მოდით აი ამ პერიოდზე გავამახვილოთ. კი ბატონო. თან ძალიან რთული წლებია. რაც რთული წლები, მოდით ასე ეპოქას თუ მიუბრუნდებით 87, 88, 89, 90 ეს წლები, საბჭოთა კავშირის ის წლებია, როდესაც რაღაცა უცნაური თითქოს რაღაც გამონათებები დაიწყო. დაიწყო ყოველ შემთხვევაში მაშინდელმა კომუნისტებმა, რამდენადაც მე მახსოვს, გარდა იმისა რაც ხდებოდა, თავი დავანებოთ ახლა ამ წუთას ყველაფერი იმას რაც საბჭოთა კავშირში ხდებოდა, იმ პერიოდის კომუნისტებმა ყოველ შემთხვევაში საქართველოში, ყოველ შემთხვევაში იმ ხალხს, ვისაც მე შევხვდი, ხო, ღირებულებები იცოდნენ, ცნობდნენ ღირებულებებს, უწევდნენ ანგარიში, იცოდნენ ფასი მეცნიერის, ხელოვანის, მუშის, ანუ ყველას თავისი ადგილი რაღაცნაირად მიჩენილი ჰქონდა, ასე თუ ისე. არ ერეოდათ ერთმანეთში ყოველ შემთხვევაში და არ იყო ათქვეფილი ერთაფაში ყველაფერი ის, რაც სამწუხაროდ დღეს ხდება. ავიტკვიფეთ, დავიტკვიფეთ და ვეღარ გაიგებ კაცი ვინ ხარ და სად ხარ და რატომ ხარ.
დადაგებული იყო ამ ხრი ყველაფერი. დანარჩენ ნაკლსა თუ არაფერს ვიტყვით. ხო და რთული იმ პერიოდში, როცა მე მომიწია მსხეთის თეატრში ხელმძღვანელად ყოფნა, რთულიც იყო, მაგრამ ისე საშინელი რთული აღარ იყო ვიდრე ადრინდელ წლებში. იმიტომ რომ მე არავითარი ცენზურა არ თავისუფლებას კი არავითარი ცენზურას თითქმის მეტნაკლებად არანაირ ცენზურას უკვე მე არ მიგძნია ყოველ შემთხვევაში. ვაკეთებდი აბსოლუტურად იმას, რასაც ვფიქრობდი და რამდენიც შემეძლო და არ იყო რანაირ შეზღუდვა და უფრო მეცაც გეტყვი, მე ვიყავი ალბათ ერთადერთი ხელმძღვანელი თეატრისა, რომელიც არ ვიყავი პარტიული, ბატონო. ხო. არ ვიყავი პარტიული და პირველამდივანო მაშინდელმა რო გაიგრო პარტიული არ ვიყავი, მოვარდა თეატრში ჩემთან ეძღო ბატონი შანიძე, ძალიან საინტერესო კაცი, შალვა შანიძე. ჩემზე ახალგაზრდა იყო სხვადასხვა. ხო და მოვიდა და რა ხდება მე უთხარი და შენ რატო არ დადიხარ პარტიის კრებებზე რაიკომში? რა მითან უთხარი პარტიის კრებებზე? პარტიული არა, დირექტორი პარტიული იყო. დირექტორი ხომ უნდა დისკო? რა შეკია პარტიული არ ხარო? და უნდა მიგიღოთო და არ მინდა თქო უთხარი დამანებე და დამანება თავი. არ იყო მაშინ. ა სერიოზად როგორ გადადო? იმიტომ რომ ეს ის პერიოდია, როცა აღარ ხდება ასეთი ზეწოლა და პერესტროიკაა და ასე შემდეგ. ამიტომ მე არ მომიწია ძალიან რთულ პერიოდში თეატრის ხელმძღვანელობა. რთულ პერიოდში მე მახსოვს ჩემი თავი როგორც მსახიობს და როგორც თუმცა მომდენო რთული პერიოდი. მომდენო რთული პერიოდი კი, მე უკვე ძალიან რთული პერიოდი დაიწყო, რა თქმა უნდა. და იყო წყვეტა ბატონო ზურაბ. შემოქმედებით თვალსაზრისით, ვიცით, მე არ გავჩერებულა. თეატრის გარეშე არ დავჩენილ. მაშინ როგორ მოახერხეთ? აი ზუსტად ამ რა ვიცით, არაფერს არ ვახერხებდი, რაღაც თავისთავად ხდებოდა თითქოს ყველაფერი, იმიტომ რომ ნუ წამოვედი იქიდან, რა ქვია, მსხეთის თეატრიდან და თეატრის გარეშე დავრჩი, მაგრამ ისე ბატონ რეჟისორთან ნიტრიალდი მიმიყვანა უპროსორად და გავაგრძელე მასთან მუშაობა თეატრალურში და ამ პერიოდში ხდებოდა ის, რომ მეძახოდნენ თეატრში, მაგალითად ახმეტელის თეატრში დამიძახეს და დავდგი სპექტაკლი. ძალიან დიდხანს ვიმუშავებ, მაგრამ დავდგი სპექტაკლი და მე კოსტავას თეატრში დამიძახეს უკვე დაარსებული კოსტავას თეატრი, რომელიც არ იყო გახსნილი. დაარსა ბატონო ზურაბ ნინო ამეს თეატრი ყოფილი შაუბიანის კინოთეატრში, ისანში კინოთეატრი იყო. იმ კინოთეატრის შენობაში დაარსა კოსტავას სახელობის თეატრი და იყო, მუშაობდნენ დიდხანს თუშურ თემაზე აგებულ ნაწარმოებზე სახალხო თემა, გიორგი ცოცანიძის ასეთი მეცნიერი არსებობს, იცით, მოგეხსენება თუში და რაფიელ მამულაშვილი მუშაობდა დრამატურგიულა თუშური ყოფის ასეთი მოთხოვნები აქვს ცოცანიძის ყოფა, თუშური ყოფა იყო და ეს ვიმუშავეთ ამას, 6 თვე ვიმუშავეთ და გაიხსნა კოსტავას თეატრი ამ წარმოდგენით. თქვენ ბრძანეთ ბატონო ზურაბ, დამიძახეს და დადგი სპექტაკლი. თქვენ არა მხოლოდ საქართველოში დაგიძახეს და დადგი სპექტაკლი. ახლა მე მინდა ჩვენს მაყურებელს, ვინც უყურებს და არა მხოლოდ უსმენს ჩვენს გადაცემას საიტის საშუალებით, რომლის მისამართიც არის radio1.gr, ვაჩვენო თქვენთან ინტერვიუ, როდესაც ივანოვოში დადგით შექსპირი. ასეთი სათაური აქვს: Королевская премьера. И ბატონო რატომ Королевская? Схочерс იქ ყოფილა ასეთი დამთხოვა სწორედ იმ პერიოდში, თქვენ მეფელი რიგდომებიათ რომ დაგეთგათ საქართველოში. კი, მოხდა ასე, კი. ფოთში რომ დავდგი, ფოთის თეატრში რომ დავდგი, აი ხლა მივდივარ აღსადგენად იმ სპექტაკლისა, იუნესკოს მაკბეტი, გამიჩნდა აზრი რომ შეიძლება და მომესინჯა მეფელი რიც ამ დასთან. მაშინ, მაგრამ მე აღარ განხორციელდა ეს. და ვერც არ იყო დიდი ხანი გასული და მიკავშირდებიან ივანოვოდან, ყავს იქ მეგობარი, ძალიან ახლობელი მეგობარი, ჩემი მეუღლის მეგობარი და მე ჩვენი ოჯახის მეგობარი, მსახურობს იქ თეატრში, ლილით ნაწილის გამგეა ის კალბადონი და ჩამოდის ხშირად საქართველოში. ეს არის გიჟი, გადარეული ქალი, რუსი, შეყვარებული საქართველოზე და სწავლობს ქართულს.
და ჩემი ძვირფასი მეუღლე არის მისი მასწავლებელი ალა მიხაილოვა კი და მოკლედ თუ ბევრი რომ არ გავაგრძელო ივანოს სახელმწიფო თეატრის მაშინდელი სამხატვრო ხელმძღვანელი იყო ზურაბ ნანობაშვილი ქართველი კაცი თბილისელი კაცი რომელიც ძედიხანია წასულია და რუსეთში და იქ მოღვაწეობს მე ახლა სხვა თეატრია გადასული უკვე ვოლოგდის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელია და იმ პერიოდში ის იყო იქმა და მოკლედ მიმიწვია და მითხრა პირდაპირ რომ ჩვენ გვინდა რომ თქვენ ჩამოხვიდეთ ზურაბადონო და ლირი დადგათო ნუ ახლა ჩვენთვის ეს ცოტა ის იყო პირდაპირ შექსპირი ლირი უცებ რუსულ თეატრში რომელშიაც არასოდეს არ მიმუშავია და არასოდეს არაფერი არ გამიკეთებია არც აქ არსებულ რუსულ თეატრთან ეს რომელი წელია ეს ახლა ოქტომბერში მოხდა გასული წლის ოქტომბერში დასაწყისში სექტემბრის ბოლოს ჩავედი და დაიწყო და ოქტომბრის ბოლოს გამოუშვით სპექტაკლი ერთი თვე უშავი მეტი არა თუმცა თქვენელ შექსპირს თქვენ არა მხოლოდ რუსულენოვანი მაყურებელი აზიარეთ იყო სტამბოლიც შექსპირს ხო მანამდე საფხულში იყო სტამბული და ამჯერად რიჩარდ მესამე და მირეკა ჩემო ყოფილმა მოწაფემ ბილკენტის უნივერსიტეტის ყოფილმა მოწაფემ არის ასეთი საინტერესო ძალიან საინტერესო მსახიობი ერდე მაკაკჩე წარმოშობით ქართველი სხვათაშორის იერზე ნამდვილად ეტყობა რომ ქართველია იერზე რა მოგახსენოთ იმიტომ რომ მსგავსი იერი ხო იქაც არის ბლომა თურქეთში და ჩვენთანაც და მოგდეთ ეს რაღაც კერძო პროექტი იყო ეს არის ასეთი საზოგადოება რომელიც თავის თავს უძახის და ამ თეატრს ჯეპ თეატრს თეატრო ქვია და აი მათ დამისახეს აქ იყო ნაკრები მსახიობების მათ შორის აღმოჩნდა ჩემი მოწაფეებიც ყოფილი არა ჩემი მოწაფეებიც იქაური რა თქმა უნდა სტამბულში აი სტამბულის პერიოდზე აუცილებლად უნდა ვისაუბრო პერიოდი რა შეიძლება ამას ეწოდოს და მოკლედ თავი რომ არ შეგაწყინა მენელი ყავს არა შეიძლება ჩავთოთ მოგესალმებით ალო მოგესალმებით. მოგესალმებით. გამარჯობა. ქალბატონო ნინო, კეთილი სურვილებით, ბატონო ზურაბ, გამარჯობათ. გამარჯობა, ჩემბატონო. იცით რა არის? აი, ხშირად მსმენია, რომ ბედნიერება უფრო მეტი არის, როცა აშენებ, ვიდრე მაშინ, როცა აშენებული ტკბები. თქვენ ეს ბედნიერება არაერთ გზის გაქვს გაცილი, ბატონო ზურაბ, აი ხოლმე ყურადღებით უსმენ ამ გადაცემას. დიდი მადლობა, ქალბატონო. და იცით, მე გისურვებთ, რომ ასეთი ბედნიერება თქვენ კვალ განგეცადოთ, იმიტომ რომ კაცი საქმით შეიძლება. ბატონო ზურაბ, თანაც ეს საქმე არ იყო ხო სტანდარტული რაღაცა ეს იყო რთული უბნები ქართული კულტურის აი რთული სფეროები იგივე მესხეთი იგივე სტამბული და მე ვისურვებდით რას რომ თქვენი მსგავსი პიროვნებები მრავალი იყოს მე აღშფოთდი როცა ქართველები ძალიან უარყოფით კონტექსში იყო ნობელის პრემიის ლაურეატის წიგში და აი თქვენაირები მრავლადრო იქნებიან საქართველოში ეს ჩვენ აღარ გვემუქრება. ბატონო ზურაბ, მინდა გისურვოთ წარმატებები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. იქნებ ოჯახზე თქვითა და ქალბატონო ეგა, ქალბატონო ნინო, უღურმესი მადლობა თქვენ. დღეს ბატონი ზურაბის მოწვევისა. დიდი მადლობა თქვენ ასეთი სითბოსთვის, რასაც გამოხატავთ ჩვენს მიმართ და ბატონი ზურაბის მიმართ. ძალიან დიდი მადლობა. დავრჩეთ ბატონო ზურაბ ოჯახში, მით უფრო მსმენელ მოხდა. ოჯახი და მე თუმეტეს რომ თურქეთის პერიოდი რომ ვახსენე, ეგ სწორედ მეუღლესთან ერთად დაანდებოდა როგორც. გადენ თამარხორავა. არა ჩაოლებრივი მზიურა მოდით ასე დავიწყოთ. შემდეგ სამსახიობო კარიერაშიც. ულამაზესი ქალბატონი. დიახ, არაფერს არ შემიძლია არ დაგეთახოთ. დიახ, ულამაზესი ქალბატონი და ძალიან ხარში ამომდგომე. ძალიან დიდი მეგობარი, არა მარტო მეუღლე, მეგობარი. უახლოესი ადამიანი, რომელსაც შემიძლია, რომელთანაც უკვე 20 თითქმის 20 წელიწადია ჩვენ ცოლ-ქმარი ვარ და მე არ მახსოვს დღე არც საათი როცა ჩვენ არ ვიყავით ერთად ბედნიერები და ისეთი დიდი ბედნიერება თავისთავად ცხადია. თავისთავად ცხადია. ხო, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ეს არის ვარსკვლავი და ამიტომ მე ვიქეცი თანამგზავრად მაშინ. კი ბატონო, მაშინ რადგან ეს თემა შემოვიდა ჩვენ ახლა რადიო მსმენელს, მით უფრო მაყურებელს მინდა განსაკუთრებული ყურადღება ვთქვა, იმიტომ რომ ზიურის ვარსკვლავია, არამედ მსახიობის ვარსკვლავიც არის, მისი დარეჯანი არის არაჩვეულებრივი. შეთავაზოთ ფრაგმენტი სპექტაკლიდან კაცია ადამიანი, სადაც კაპიტანი თამარია დარეჯანის როლში, მაგრამ მობილური გვერდს მსმენელს
გისმენთ ბატონო, თქვენი ხმა კარგად გესმის. ყველას მოგესალმები. ეს ხელოვანი ხალხი. ეს ხო უკვდავებაა. დიახ. ნამდვილად უკვდავებაა. ქურიანი აგენ. სამწუხაროდ არის მის მოდი ეკარი. თქვენ ერთი მინდა გთხოვოთ, თუ გნებავთ გადმორეკეთ მოგვიანები და რადიო მსმენელს ბოლომდე ჩაუწიეთ, რომ თქვენი ხმა გაცილებით უფრო ხარისხიანად ასწორებს. რადიო მიმღებს. მსმენელს. რადიო მიმღებს, უკაცრავ. დიახ, გისმენთ. კარგით, გაუშვებთ ჩვენ ფრაგმენტი სპექტაკლიდან „კაცი ადამიანი“. უღუნდ თქვენი კომენტარის თანხლებით, ბატონო ზურაბ, ფოთის თეატრშიც ჰქონდათ თქვენ ეს სპექტაკლი, ხო? კი ბატონო. და მსხეთშიც. მე მსხეთში, კი. ეს იყო ორი სხვადასხვა სპექტაკლი აბსოლუტურად. აი ჩვენ რა ვერსიასაც ვუყურებთ. ეს სრულიად ახალი ვერსია, ეს არაფერი კავშირი არ აქვს. ცინა ორ ვერსიასთან. კი ბატონო. ცოტა ხნით შევჩერდეთ, მსმენელი გველოდება და აღარ ვალოდი. მოგესალმებით. ალო. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობათ. ძალიან მიხარია, რომ ბატონი ზურაბ ყავთ დღეს ეთერში. იმდენად, რამდენადაც მე მაქვს ბედნიერება და ნახე დარეჯანის როლით ამრიგოში. აი, სწორედ ეს ფრაგმენტი იყო ახლა, დიახ. კი, ფრაგმენტი იყო, მაგრამ მე თვითონ სპექტაკლი მაქვს ნახი და აი ასე გავიცანი ბატონი ზურაბის შემოქმედება, ხვდა ბედნიერება წილად და ვიყავი ამ სპექტაკლზე ბატონო ზურაბ, მე თქვენ ძალიან დიდ პატივს გცემთ და ეს სპექტაკლი ხათაშორის რო ნახე, აი მაშინ გამიჩნდა აზრი, რომ კი გასაგებია, ეს ქართველი რეჟისორებით გააბენ სხვადასხვა და იყო ბევრი დადგმები, ეს მომდივართ ყველა საბჭოთა დროიდან, მეც მაგთაობის ადამიანი გახლავთ, მაგრამ ქვენ იცით როგორ სპექტაკლებს აკეთებთ, აი ისიც შეგნება გამიჩნდა და მე ყველგან ვყვები ამას და ეხლა უყვებოდი სწორედ სახში დილიდან გისმენ ხათაშორის და ყოველთვის უსმენ თქვენ რამდენიც პატარა გადახოლო გავაკეთე. დიდი მადლობა. დიახ. იცით როგორ გრძნობებს აღვიდებს ბატონი ზურაბი, აი მე თქვენ მინდა გითხრათ, აი
წამყვანებს, ქალბატონ ნინო და ქალბატონ ეკა. აი ისეთ სულიერ რაღაც სიმებს ეხება, სიმებს. ისეთ ეხება ხალხო, რაც აი მიძინებულია. მიძინებულია და თითქოს აი ნუ რა ეს ნანახი გვაქვს, წაკითხული გვაქვს, გასტილი გვაქვს, თან ასაკითაც თითქოს აღარ უნდა შეგვეხოს, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ გვეხება და არ ვიცი მიხაროდეს, წინდეს, ერთი მხრივ ძალიან მიხარია რომ ბატონო ზურაბი აქ იქ არის აი ესე დაწირთული საქართველოს გარეთ და მეორე მხრივ ძალიან აი ძალიან წდება გული და სულ მინდა რომ აი მაგალითად ვისურვებდი რომ ჩემ შვილს ყავდეს ბატონო ზურაბის ნაირი რეჟისორი იმიტომ რომ მსახიობი მყავს შვილი და მინდა რომ ესე იგი აი ამ თაობამ აი ასე ისმინო სულ ისმინო სულ ისწავლოს მისგან ყველაფერი ისწავლოს არა დიდი მადლობა დიდი მადლობა ვიმზანდებით ჩემო ბატონო ბატონო ზურაბ არა მარტო როგორც სამსახიობო ხელოვნება არამედ როგორც პიროვნულად აი თქვენგან ისწავლოს ის ყველაფერი რაც თქვენ გაგაჩნიათ ეს მსმენელი კი ნამდვილად კარგად გიცნობთ ბატონო მოკლედ უღრმესი მადლობა მის შემოქმედებას როგორც ჩანს და ძალიან დიდი მადლობა ზარისთვის ბატონო ზურაბ მოდი სტამბოლის პერიოდს მიმობრუნდეთ ძალიან დიდი მადლობა ეს არის ალბათ მაყურებელი რომაც იხილა თქვენი სპექტაკლი. ალბათ და მე ვერ ვიცანი სამწუხაროდ მომიტევოს. დიახ, ისმენთ. სტამბულის პერიოდი. აი როგორ გაემგზავრეთ, როგორ დაიწყეთ იქ უნივერსიტეტში მუშაობა, შემდეგ ეს თეატრის ჩამოყალიბება, შემდეგ მსახიობებთან მუშაობა. ენის ბარიერი თავიდან ალბათ იყო, თუ იცოდით უკვე რომ მიდიოდით თურქული. სტამბულში უკვე ენა ვიცოდი ასე თუ ისე, თუ ამას ოდნა ქვია, იმიტომ რომ მომიტევოს ახლა ჩემა ხელი შემწყობმა და იქ ანკარაში ყავდა ჩვენ არა მარტო მე ორი სიტყვით უნდა მოგახსენოთ რომ ანკარაში მე მოხვდი ბატონი ენუკიძის მეშვეობით ანდრო ენუკიძე იყო პირველი ვინც ჩავიდა მიწვეული იყო ბატონ რობერტ სტურვასთან ერთად ჩავიდნენ და იქ დაარსდა ბილკენტის უნივერსიტეტში სარეჟისორო ფაკულტეტი ბატონი რობერტი არ დარჩა რა თქმა უნდა დარჩა ანდრო ენოქიძე ერთი წელი იმუშავა მე ჩამოვიდა მე ამასობაში მცხეთის თეატრი მაგერ დაარსებული და გახსნილი რომელიც არის გახსნილი მაგრამ არ არსებობს ვერაფერს ვერ უშვებით ხო 2006 წელია უკაცრავად 96 წელია 96 წელია და ჩამოვიდა ანდრო და ასე ჭირდება თუ კიდევ პედაგოგი დავიყვანო თუ ჯგუფი ეს არის რეჟისორო და თუ წავა და ისეც საეჭოთი ყო აქ ყველაფერი რომ წავედი ასე რომ ასე მოვხდი ბილკენტის ეს აური არა ეს არის 1996 წელი ჩავედი იქ 9 წელიწადი ვიყავი ბილკენტის უნივერსიტეტში და მერე მიმიწვიეს სტამბოლის უნივერსიტეტში ბილკენტის უნივერსიტეტზე ორი სიტყვით გეტყვით რომ იქ მარტო მე არ ვიყავი ბატონი შოთას ხმტლაძეც იქ დამხვდა педагогат андро წამოვიდა მერე მე დავრჩი და დავრჩი მარტო მოიწვიეს ბატონი გია ანთაძე მერე შემოგვიერთა უკვე ბატონი გია ანთაძე მერე მოგვიანებით ბატონი ცოტნე ნაკაშიძე ისიც იქ და ერთად ვიყავით ერთ გარემოში ცხოვრობდით უნივერსიტეტის იმაში აქვს ბინები აქვს იქ ლოჟმანს ეძახიან ლოჟმანებს ეძახიან იქ ვიყავით ერთად ასე რომ მე მარტო არ მოღვაწეობდი რა შეეხება სტამბულს ეს უკვე მოხდა 2006 წელს იქ ჩემმა ყოფილმა სტუდენტმა უკვე დამთავრებული ჰქონდა სტამბულში უკვე ტელევიზიაში მოსინჯა თავისთავად რაღაც გადაცემებში და საკმაოდ წარმატებული აღმოჩნდა და მოკლედ ამ ახლა ამ ჩემი ყოფილი მოწაფის ეხა ძალიან პოპულარული კომიკოსი, ოღონდ კინოში ღირებს და იქ მონაწილეობს თვითონვე. არის ასეთი შაჰან გოგბაქარი, რომელმაც დამიწახა და მოვიდა უბრალოდ სახლში ბილკენტში და სტამბულის ასეთ და ასეთ უნივერსიტეტში, ბახშიშეჰრის უნივერსიტეტში ეძებენო მასტერ კლასის ორწლიანი, ანუ ჩვენთან რომ სახელოსნოს არა უმაღლესი უნივერსიტეტში განყოფილების განგეს ეძებენო მასტერ კლასის სამსახიობო
ასე აღმოჩნდი მერე უკვე აი ამ უნივერსიტეტში, სტამბულის ბახჩიშეხილის უნივერსიტეტში. ისე ბედნიერი ზურაბ, მე არაფრით არ შემეძლია არ გამოვეხმაურო ჩვენს ბოლომსმენელს, რომელმაც ისაუბრა ეთერში, რომელმაც ისურვა, რომ თქვენნაირი პედაგოგი, თქვენნაირი რეჟისორი ყავდეს მის შვილს და ეს რა თქმა უნდა განზოგადებული და პირობითია. ამნიშნით საქართველოსკენ სიახლე რა არის? ამნიშნით საქართველოსკენ სიახლე ის არის, რომ მეორე წელია უკვე ჩამოსული დაუბრუნდი და ნუ თქვენ უკვე თქვით ვარ პედაგოგიურ გზით ეხლაც ვმუშაობ ჩვენს თეატრისა და კინოს უნივერსიტეტში, მაგრამ ყვანან ისევ ჩემი ყოფილი თურქი მოწაფეები, ისინი დოქტორანტები არიან, დღეს დოქტორანტურაში არიან და აი მიმათ ვასწავლი ორ ნიგოგო და ბიჭია. ჯერჯერობით მხოლოდ ამით ვარ დაკავებული ჩვენს უნივერსიტეტში. იმედი მაქვს, რომ მომავალში ამა დავამთავრებინო უნდა, არ არის ეს იოლი საქმე და იმის შემდეგ ალბათ იმედი მაქვს, რომ ჯგუფსაც რა ვიცი ნახოთ. რაც ეხება სცენას და რეჟისურას? სცენას და რეჟისურას რაც ეხება, ხო, მსხეთის თეატრში ვარ მთავარი რეჟისორი, რაც მოვალდებულებს თავისთავად, რომ წელიწადში ერთხელ მაინც ჩავიდე და სპექტაკლი დავდგა და არა მარტო ეს სამწუხაროდ ხშირად ვერ ჩავდივარ ისე ხშირად როგორც მე მინდა რომ ვიყო იქ, არა მარტო იმის გამო რომ აქ თქვა დაკავებული ვარ, იმის გამოც რომ იქ ჩასვლა ბევრ ამესთან არის დაკავშირებული, ხა იქ ბინა არ არის, არაფერი არ არის, ხელშეწყობა მოგხსენება ძალიან, ხო, თეატრს ისედაც უჭირს და აღლა მე ჩავიდე და კიდე იმათ კისერზე დავჯდე იქ და ვიყო თუნდაც საქმეს ვაკეთებდე, როცა ჩავდივარ კი ქირაობ ბინას და იმ ნაკირეებში ვარ ის ერთი თვე და ასე მუშაობ. ბადაზურობ ძალიან ცოტად რო ქრჩება 2-3 ოდე წუთი გადაცემის დასრულებამდე, მაგრამ სმენელი გველოდება, რომელსაც ვერ გავაწილებ და უნდა ჩავწოთ. ალო, მოგესალმებით. გამარჯობა. უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა, რომ ასეთი ადამიანები ეროვნული სკოლის ასეთ არაჩვეულებრივ შედეგებს საზღვარგარეთ უკეთებენ პოპულარიზაციას. როდესაც ქართველი სპეციალისტები ასეთ წარმატებებს აღწევენ, ეს ნიშნავს, რომ ქართული სკოლა სურეთია იქნება თეატრალური. სწორედ ამით დავეცადეთ ეს გადაცემა. ეს ჩვენი სკოლის დიდი პოპულარიზაცია, მე მას ულოცავ ამდი წარმატებას. ერთი შეკითხვა მაქვს უკაცრავად, რა ენაზე მიდის სწავლება თურქულ უმაღლეს სასწავლებლებში, ამასთან დააკავშირებით თუ შეიძლება? თურქულად რა თქმა უნდა. და თქვენ თურქული რა თქმა უნდა ისწავლე იმდენად, რომ აკმაყოფილებ და სალექციო ენას. სამწუხაროდ ვერ ჩამოვთვალეთ, ჩვენ ბატონ ზურაბს აქვს უამრავი სპექტაკლი დადგმული, აი ფაქტობრივად ამას ვერ ჩამოვთვლით ახლა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ მომავალშიც მოვაჭრეთ სტუმრად. დიდი მადლობა მოწვევისათვის. დიდი მადლობა ბატონ ზურაბ, ვერ ამოვწურეთ თემა, მე რადიოსმენებს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენი სტუმარი გახვდათ რეჟისორი ზურაბ სიხარულიძე. გადაცემას უძღვებოდი ჟურნალისტები ნინო და დათუკშვილი და ტალახაძე, მსმენელს განსაკუთრებული მადლობა ასეთი ინტერესისათვის და გეტყვით, რომ ამ გადაცემის ჩანაწერს უკვე დღესვე ღამით ამავე ტალღაზე 23 საათსა და 10 წუთზე მოისმენთ. ხაზის რადიო.